საქართველოში დღეს საწოლფონდი ფსიქიატრიული საწოლების არის 1200. ყველა გათვლით უნდა იყოს 1400, რომელიც მოიცავს მწვავე და ასევე გრძელვადიან საწოლებს. რაც შეეხება მწვავე საწოლებს, სულ ცოტა 600 საწოლი მაინც უნდა იყოს საქართველოს მასშტაბით. ჩვენ დღევანდელ დღეს მწვავე საწოლების ძალიან სერიოზული დეფიციტი გვაქვს და რაც თავი არის არათანაბარი გადანაწილება აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველოში. თბილისში ყველა გათვლით, ეს მინიმალური გათვლებით, საერთაშორისო სტანდარტების მინიმალური გათვლებით, ჩვენი განვითარების, ეკონომიკის განვითარების მქონე ქვეყანაში უნდა იყოს სულ ცოტა 250-დან 300 მწვავე საწოლამდე. დღევანდელ დღეს რეალურად ეს არის 150 საწოლს არ აღემატება. და ეს რაოდენობა კიდევ დღითი დღე, როგორც ხედავთ, ცირდება ყოველგვარი, მე ვიტყოდი, რომ უპასუხისმგებლო გადაწყვეტილებების შედეგად. უკვე წლებია ლაპარაკობ დეინსტიტუციონალიზაციაზე ფსიქიატრიაში. დეინსტიტუციონალიზაცია ჩვენთვის არის სინონიმი უფრო ჰუმანური და ადამიანის უფლებებზე დაფუძნებული სერვისის შექმნის. პერიოდულად გავიბრძოლებთ ხოლმე რაღაცა გამოგვივარ, როგორც პროფესიულ თემს, ასევე სერვისის მიმღებ ადამიანებს და მეორე სამწუხაროდ გვაქვს რეგრესი. აი 2011 წელს გაიხსნა ფსიქიატრიული განყოფილებები, მაშინ თბილისში იყო 3 საერთო პროფილის საავადმყოფოებში, ერთი დაიხურა 2018 წელს, იმიტომ რომ მენეჯმენტმა ჩათვალა, რომ ეს მისთვის ფულის მომტანი არ იყო და მაშინ სახელმწიფომ ვერაფერი იქნა ამ მიმართულებით, ანუ დაიხურა და დაიხურა ის შენობა, რომელიც სახელმწიფო ფულით გარემონტდა, ისევე დგას იმის შემდეგ 3 წელი, ეგ არაფერი არ გაკეთებულა და ახლა არის მორიგი ჯერი, როდესაც კიდევ ერთი სტაციონარული განყოფილება იხურება. დღეს ვხედავთ, რომ აი ეს ერთი ხელის მოსმით შეიძლება მოხდეს ისე, რომ პაციენტები და იქ მომუშავე პერსონალი ერთ დღეში დარჩნენ გარეთ და რა თქმა უნდა, ძალიან ძიმა დაისახება. არა მარტო ხო, აქ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ყველას კარგად გესმის, რომ ფსიქიატრიას ხო არ არის მარტო სამედიცინო პრობლემა, მარტო სამედიცინო პრობლემას რო იყოს, ბევრად უფრო მეტად თანამედროვე და პასუხისმგებლობიანი დამოკიდებულება უნდა იყოს, მაგრამ ეს არის კიდევ სოციალური პრობლემა. და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ჩვენ ამ შემთხვევაში საუბრობ ადამიანებზე, რომლებიც არიან უკვე მძიმე მწვავე მდგომარეობაში, რომლებიც შეიძლება სტაციონარების გადავადების შემთხვევაში სერიოზული საფრთხე მიაყენონ ასაკუთართან საერთოდ ყოფებს. ამიტომ აი ეს ამის გააზრება ხშირ შემთხვევაში იმ კერძო დაწესებულებებს, სადაც ხდება ხოლმე ესეთი განყოფილებები, ან როდესაც ხდება პრივატიზება, ხო? ამ კერძო დაწესებულებების ხელმძღვანელებს ხშირ შემთხვევაში ეს აი ამის მნიშვნელობა და აუცილებლობა ასე არ არის გააზრებული. ისინი ვერ ხედავენ ერთიან სურათს და საჭიროებას. ამიტომაც მათი, ვთქვათ, მათ შეუძლიათ აძლევენ თავის თავს უფლებას, რომ ესე მარტივად გადაწყვიტონ ეს პრობლემა, რომ აწყობთ არაწყობთ, რაღაც პრობლემა შეექმნება თუ არა, შეუძლიათ ერთ დღეში მიხურონ ეს განყოფილება. ანუ იმის ნაცვლად, რომ ლაპარაკობთ, რომ უნდა გაიხსნას ახალი განყოფილებები, ამის ნაცვლად იხურება ის განყოფილებები, რაც აქამდე იყო. ეს არის ძალიან ცუდი, ეს ნიშნავს არა დეინსტიტუციონალიზაციას, არა ჰუმანიზაციას ფსიქიატრიის, არამედ ნაბიჯს უკან ძველი ტიპის ფსიქიატრიული საავადმყოფოების გაზრდისკენ და გამსხვილებისკენ, რაც არის კატეგორიულად მიუღებელი, როგორც პროფესიული თემისთვის, ასევე ამ სერვისის მოსარგებლე ადამიანებისა და მათი ოჯახებისთვის. დიდ ფსიქიატრიულ დაწესებულებებში რუტინულად ილახება ადამიანის ბაზისური უფლებები. მათ შორის დიდ ინსტიტუციებში არის ძალადობა, პაციენტებს შორის პერსონალის მხრიდან ზოგჯერ არის შემთხვევები და უყურადღებობა, იმიტომ რომ იმდენად ცოტა პერსონალი, იმდენად არ არის საკმარისი ეს პერსონალი ამ პაციენტთა რაოდენობისთვის, რომ უბრალოდ შეუძლებელია ამ ყველა პაციენტზე შესაბამისი სერვისის მიწოდება. შესაბამისად, აი მსგავს დიდ დაწესებულებებში ადამიანი არის ძალიან სახიფათო პირობებში მოხვედრილი. გარდა ამისა, არის მომატებული სომატური პრობლემების სიხშირე, განსაკუთრებით
ფსიქიკური პრობლემები მქონე ადამიანებში, იმიტომ რომ ხშირად ვერ მიმართავენ დროულად ექიმს და შესაბამისად მათი სომატური მდგომარეობა კიდევ უფრო უარესდება დროთა განმავლობაში და პლუს არ უჯერებენ, როდესაც ადამიანი ამბობს, რომ მაგალითად ტკივილი გრძნობს ან რაღაც ესეთი. ანუ ფიქრობენ, რომ ეს არის ფსიქოზის მაჩვენებელი ან მისი ესეთი მწარე აზრი, ილუზია. და როდესაც უკვე არის ყურადღება, ხშირად არის ძალიან გვიანია. უკვე ერთ-ერთი სახალხო დამცველის ანგარიშის თანახმად, საქართველოს ყველაზე დიდ დაწესებულებაში 16 თვის განმავლობაში გარდაიცვალა 25 პაციენტი. ეს არის ფსიქიატრიული დაწესებულება, სადაც არ არის მოსალოდნელი გარდაცვალებები, გარდა იმ შემთხვევის, როდესაც არის სომატური პრობლემების გაუარესება ან უბედური შემთხვევები. მაგრამ ეს ნიშნავს, რომ არ არის სათანადო სერვისი მიწოდებული სომატური მკურნალობის თვალსაზრისი და არც არის საკმარისი ყურადღება ამ პაციენტების მისამართი. შემუშავებულა სხვა შორის ძალიან კარგი სტრატეგია, ძალიან კარგი სამოქმედო გეგმა. კონკრეტული, ეს ვთქვა, რუქა, სადრა სერვისები უნდა განვითარდეს, როგორ უნდა განვითარდეს. მაგრამ ამას ჭირდება რესურსი, რა თქმა უნდა, ფინანსური რესურსი. ეს ფინანსური რესურსი სწორად უნდა დაითვალოს და გადანაწილდეს და რა თავარია, უნდა ჭირდება თანმიმდევრულობა. ხო, არ შეიძლება ისეთი სპონტანური იყოს გადაწყვეტილებების ან რაღაცა ცვლილებები იყოს ესეთი სპონტანური, იმიტომ რომ სერიოზულ ყევებს იწვევს სისტემაში. დაც სამინისტროს რომ შეექმნას შესაბამისი პოლიტიკა იმისათვის, რომ მსგავსი განყოფილებების არსებობა იყოს წაქეზებული, უნდა იყოს მონიტორინგი ამ სერვისის მისამართით, მათ შორის პარლამენტის მხრიდან, იმიტომ რომ მონიტორინგის და შეფასებების გარეშე ასეთი სერვისები არ, ესე იგი, არ ასრულებენ საკუთარ ფუნქციას, რაც არის პროგრამი დაკისრებული და უნდა იყოს ისეთი პირობები და ისეთი ხელშეკრულებაში დადებული ისეთი პირობები, რომ იყოს გამორიცხული ამ სერვისის შეწყვეტა თვითნებურად და ყველანაირი ქმედებების გარეშე.